Მედიის განვითარების ფონდის მკვლევარს მარი გელაშვილს მასპინძლობთ საქმიანთელეში და ამ თემას გავაგრძელებთ, რამდენად აქტუალურია, რა შედეგები მოჰყვება და რა არის მიზანი, როდესაც მართლმადებლურ ეკლესიის გამოყენება ხდება ამ ფორმით. უკრაინის მაგალითზე ვისაუბრებთ და საქართველოში შემდეგ გაგრძელებულ ამ მაგალითებზე განხილვაზე. მარი გელაშვილთან დილანშვიტობის მადლობამს რომ ერთად პრინციპში ჩემი სოციალური ქსელის გვერდზეც განსული დღეების განმავლობაში ძალიან აქტიური და პოპულარული იყო პოსტები მასთან დაკავშირებით, რა ხდება უკრაინის მართლმადებლურ ეკლესიაში, როგორ დევნიან მღვდლებს და ასე შემდეგ. ეს ახალი ტალღა იყო სავარაუდოდ და ახალი ეტაპი იყო, რომელიც საქართველოში მაშინვე გავრცელდა. პრინციპში წყარო ვიცი, ვინც არის, ვინ იყო პირველი და ყველაზე აქტიური ამ დაკავშირებით, მაგრამ რას უკავშირდება ეს ყველაფერი? Онда ვთქვათ, რომ ეს ტალღა საქართველოში ახლა წამოვიდა, თუმცა რუსულენოვან ვებსაიტებზე რომ შეხვიდეთ და იგივე ინფორმაცია, რომელიც მაგალითად ჯონ დიბაღათურიამ გაავრცელა რუსულად რომ ჩაწეროთ, ამოგიგდებთ ისეთ საიტებს, რომლებიც აქამდე ავრცელებდნენ ამ ინფორმაციას, ოღონდ 2016 წელს მაგალითად. ის წყარო, რომელიც ავარავდოთ ქართული დასის ლიდერმა გამოიყენა ამ ინფორმაციის გასავრცელებლად, არის Russia Today, რომელიც ანალოგიურ ინფორმაციას სწორედ წინათვეში ავრცელებდა და იქ იყო საუბარი, რომ თითქოს უკრაინაში მართლმადებლურ ეკლესიას დევნიან და დაახლოებით 40 ტაძარი აქვთ მიწაცებული და ასე შემდეგ. დიახ, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია აქცენტი გავაკეთოთ იმაზე, რომ ქართულ შემთხვევაში იცვლება ნარატივი იმ თვალსაზრისით, რომ თუ კი Russia Today პირდაპირ ამბობს, რომ დაპირისპირება არსებობს კიევის საპატრიარქოს დაქვემდებარებულ უკრაინულ ეკლესიასა და მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებულ უკრაინულ ეკლესიას შორის, ქართულ შემთხვევაში ეს ალბათ მომგებიანი არ იქნებოდა, რომ ეთქვათ, რომ აი მართლმადებელ ეკლესიებს შორის მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, დაპირისპირება. ამიტომაც ჩვენ შემთხვევაში ეს ჩაანაცვლეს ტერმინით სქიზმატებით, რომ თითქოს ისინი დევნიან მართლმადიდებლებს და ამის დასადასტურებლად, რომ საქართველოში ამას აპროტესტებენ, გაიმართა აქცია 12 ივნის უკრაინის საელჩოსთან. ასე რომ ფეიქ ნიუსზე და ფოტო მანიპულაციებზე დაყრდნობით სამწუხაროდ ჩვენი არა მედია ციგნიერი საზოგადოება მართავს აქციებს და გამოდის მოთხოვნებით. ჯონ დიბაღათურიაზე დაყრდნობით ალბათ უფრო. კი, ის იყო პირველი, ვინც ეს ინფორმაცია სოციალურ ქსელში გავრცელა და შემდგომ რამდენიმე ქართულმა გვერდმა პოლიტიკოსების პასუხისგებლობა არ მეამჯერა ეს უთავო პატარა მცირე მასშტაბიანი უთავო პროტესტები სანდრო. ამ ნიუსთან ახლდა ფოტო მასალაც. დარწმუნებულია რომ ეს გადაამოწმეთ საიდან მოდიოდა ეს ფოტო მასალა, რეალურად რა მოვლენას ასახავდა და რა ხდებოდა და რა სამკოკ საქმე. ინფორმაცია, როდესაც გავრცელდა, ძირითადად აქ იყო საუბარი იმაზე, რომ აი ამ წუთებში მართლმადებლობას დევნიან და თქვა უნდა გადავარჩინოთ და ვიხსნათ უკრაინა ჩვენ ქართველებმა ჩვენი პროტესტით და ერთ-ერთი ფოტო, რომელიც დართული ქონდა, მთავარი ფოტო, რომელიც პირველად გამოაქვეყნა ჯონ დიბაღათურიამ და შემდგომ უკვე ვებგვერდებმაც ეს ფოტო გამოაქვეყნეს ამის საილუსტრაციოდ, ჩვენ გადავამოწმეთ და აღმოჩნდა, რომ 2010 წლის მოვლენებს ასახავდა. ერთ-ერთ ეკლესიაში უკრაინაში მოხდა აფეთქება და აფეთქების შედეგად ერთი ადამიანი გარდაიცვალა და დაახლოებით ერთი კვირის მანძილზე სამივე ადამიანი, რომელიც ბრალდებული იყო ამ ქმედებაში, დააკავეს და 4 წლის განმავლობაში ისინი სასჯელ ახსრულებს დაწესებულებაში იმყოფებოდნენ, მოიხადეს თავიანთი სასჯელი. ეს დაკავშირებული არ იყო მართლმადებლობის დევნასთან, ეს იყო კონკრეტული კერძო შემთხვევა, რომელიც 7 წლის წინ მოხდა და არანაირად არ უკავშირდება დღევანდელ ვითარებას უკრაინაში. სხვათაშორის უნდა აღნიშნოთ, რომ ეს ფოტო გამოიყენეს წინათვეშიც ერთ-ერთმა რუსულენოვანმა გვერდმა უკრაინაში მიმდინარე მართლმადებლობის დევნის და ერთ-ერთი ეკლესიის დარბევის აღსაწერათაც. და პოპულარული ფოტო არის, მეცაც გეტყვით, ეგვიპტეში მომხდარი აფეთქება და ტერაქტი ეკლესიაში და რომელიც გავრცელა ერთ-ერთმა რუსულენოვანმა გვერდმა, ეს ფოტოც იყო იქ დართული, როგორც ეგვიპტეში მომხდარი აფეთქება. ასე რომ ეს ფოტო ხშირად შეგხვდებათ და დააკვირდით, უკვე ამოცნობადი არის.
Քարթուլի ես պիրուելի շեմտխով առար, ոտ է Քարթուլի դասիս լիդերը Շեմչնեուլի է, ծու ինպորմացիայիս մախիշի կապմաշի Մեծ ռամդենի մեջեր, ոտ է ծալկեցիկո ես ռուբրիկա ամոգվի քոն է պոլիտիկուրը պլատվորմը բիս ծարմում ադգենլաբի ու պրող շիրատ է խովի է նես է տամբեպշի։ Մատի մետի առածիկները բիս պրալիատու ու պրող շորսած մի դիսկվալի։ Հան ուպրով չախետու լիկ հարտամսակիտ շիտա, մա ինտերեսեպս տկոյին ասիտա։ Մեզ զոգոտետ էչուս թվալ տուղուրը պխոմ է իսետ պոլիտիկու գարդյան եմ էպսրոմ լբից ծիլոբենրով ձերունուլի մոտիվ է բիտա նացիոնալիզմի պրոպորձիվոտ խոլազը խշիրատ ու ինարի չավարդնելի սիտկատի աշկարա ռուսուլի պրոպագանդիս կարձել է բաշի։ Ստատիստիկ ուրատ այի տոպ Սամի ադամիանի ռո չամոտուալութ։ Սամի ադամիանի ես է գամիջիրտ է բա մաստեն դակավշիրեպուլի կեիսի չվենց պրակտիկ աշի, անու արի են ադամիան է բիրոմլեպից մուտումի մատ իկան է։ Հանդո բետուկ աձես թավիսի մետի աձախոտ, ու արձտեպի թիբի ոձտաոտխի գրած։ Իկ ես ամմետի սաշվոլեպիտի մետքոնի պրեզիդենտը գաղղթեմի դա, ասա շեմ դեկ, հած Քարթուլմա մեմարձ խենևմակ արգատ դա աշի արես, դատքո եսրո իմը դիա ադամիանըբի, այս բոլիվի աշի արդա ամթարոգ չեգև առասավի դա, ասա շեմ դեկ, դա ամենանց կարգատի Ամ վեիք նյուս աշի արաբ են իս ադամիանը բիզաց ար պիքրոպրո անեսետի սուլել է բիարիան, ռովերխտը բիանով ես վեիք նյուսի է, ան հաղաց հուսետի սակմը սակետեպ են, մարա ամուրիդան ռոմելիկաց արի, խոդա, ռոգոր թավի գիտավերտխել խոյլ մենդի ես խովերշեղ ամաց մոնտեղավ, իղացա աթասի թան ես դոմեինեմի սույիցուլեպա դա, թան վեիսբուկիս հետլայնս ռոգ իտխուլով առավին կլիկ ավս, ուբրալոտ սկրոլավ դա թավշի էգրեցոտավ Երոր լիկշի այուցեպակ մինդավտ կարոտ, չյան սազոգոտով բացալին առա մեդիած իգնիերի արիստա, ամաս կարդա ադամիանի բրոմլավիս թավա դաղրցել է բեն ինպորմացիաս, նակլեպատ ամուցմև են ամաս, չյան սուարցել է իրը բիրոմլեպից պոլիտիկոս է բիարի են, ան դիտմաս աստանանք չեխեպա, ասուխիս գեպլով ունդա իգրծնորով իմ ինպոմացիաս ումսացիսինի ասեսաջարոտ դեպ են, արի ոս ասատի կայդավումոցմեպելի։ Հատսաց մեմ է ուբնեմ բիարում ատմայդեպլովիս դեմ նաղտեպա ուգրայինաշի դարաղաց կաղուրկով պոտոսում թավազով են, մեմ նագամիչ տես էչույի, նուկ ռետիկ ուղտնը շեղ խետո ինպորմացիաս, բերորլիկշի, ռոմ սայրեն մոմ ասոտքո դեղնիլի, այս արի սակմով դիդի ռիցխի, այս արի սերյուզ ուլի ինպորմացիա, թու մեր առ մանախ է պամիս դամիտաստ ուրեպ լծխարոս, մեր այդսիպատ նշայույթան ամաշի էչույն։ Ասավ է պոտոսուրաթե բիրոմլ
Ანუ ყველაზე უფრო კარგი მეთოდი არის ის, რომ მაქსიმალურად კრიტიკულად შევხედოთ მითების დედექტორის ვებგვერდსაც თუ წავიკითხავთ, მიხვდებით რომ რომელი მედია საშუალებები ავრცელებენ ხშირად ასეთ ინფორმაციებს და დაახლოებით ჩამოგვიყალიბდება მიდგომა, შედარებით უფრო მედია ციკლიერები გავხდებით და ნაკლებად ვიქნებით მსხვერპლი ამ ინფორმაციების. მადლობა მარი, მადლობა მომზადებისთვის, მადლობა მედია გამოყენებისთვის.